თვითონ ქალაქს უძლის მუნიციპალიტეტი ამას მიიწონებს და თუ არ მიიწონებს და ამ შემთხვევაში გადამწყვეტი ფუნქცია ამას არ ექნებოდა, იმიტომ რომ სამთავრობო კომისია მაინც მიიღებდა ამას, ხო მიიღებდა ბატონო. რას ნიშნავს ეს თვითმმართველობა და მისი დამოუკიდებლობა? არ არის ადმინისტრაციულად და სამართლებრივად მოწყობილი სახელმწიფოს მმართველობა ისე, რომ ზუგდიდის საკრებულოს მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტმა რამენადაც გამო. არ აქვს მას ამის კომპეტენცია, ამის უფლებისება არ გაჩნია. ეს არის დამოუკიდებლობის ხარისხი. ეს არ არის ურთიერთი ვერტიკალში მყოფი ერთი და იგივე, იმიტომ რომ სულ სხვადასხვა კომპეტენციაზე იღებს ეს ორი ორგანო გადაწყვეტილებას. ზუგდიდის საკრებულო არის ის ორგანო, რომელიც საქართველოს პარლამენტია ზუგდიდის ტერიტორიაზე, უმაღლესი ორგანო თავის კომპეტენციებში და მისი მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება კანონს ეწინააღმდეგებოდეს, კონსტიტუციას ეწინააღმდეგებოდეს, შეიძლება ვიღაცამ სამართლებრივი კონტროლი ამაზე დააწესოს, ამ შეიძლება სასამართლოში საჩვენი და დაასაბუთოს, რომ მიღებული კანონმდებარე აქტი რაღაც ნაწილში ეწინააღმდეგება და ამაზე სასამართლო მხოლოდ სამართლებრივად უნდა იმჯეროს, ისე როგორც საკუთარ სასამართლომ ჯეროს კონსტიტუციასთან სხვა კანონმდებლობის შესაბამისობაში და არავითარ შემთხვევაში არ აქვს უფლება ვიღაცა დაждდეს, ის უფრო მაღალი თანამდებობის პირები არიან, დეპუტატები შეიძლება და საკრებულოს მიღებული გადაწყვეტილება გაუქმდეს. ისე როგორც პირდაპირ თვითმმართველობის ფუნქციებში ზუგდიდის მერის გამოცემულ ადმინისტრაციულ აქტს საქართველოს მთავრობა და პრეზიდენტი ძალას ვერ დააკარგინებს თავისი სამართლებრივი აქტი. ეს არის დამოუკიდებლობის გარანტია. გამიჯერეთ, რომ ისეთი სასწაული, რომელიც ქალაქში მოხდა, შეიძლება არც ერთი მუნიციპალური საქმეა. მე მესმის, რომ შეიძლება უკვე დამოუკიდებლობა იყოს, მაგრამ ჩვენ სულიერო ერთი ნამ ნუ გარდავალი იქნებოდა გაერთიანება, შემთხვევაში გაერთიანება ხუჭი ხარს, მაგრამ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი დარჩენილი იყო ისევ თვითმმართველად. აი ეს პრობლემა იყო. შე აგერ ბატონო და ვიცი შეუძლებელი იყო. აბსურდება ეს ეწერა თაზო იმ. ბაცალი. შეიძლება ზუგდიდი იყოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბიუჯეტი. ამბილად ამას ვაპირებ, მაგრამ არის საკითხი განმეორება, რომ თვითონ ამ გადაწყვეტებაში სადაც იყო ჩვენ უჯრედი გაერთიანებას ხარს, მაგრამ ქალაქის თვითმმართველი როგორც თვითმმართველის გაუქმებას არ უჭერდი და ეს აგერწერი ამ დოკუმენტში. ჩვენ ვუალებთ აზრის გამო და გამოვთქვით ეს აზრი. შესაძლოა ის პარტიებში იმ რეალობიდა გამოდიან რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. ეს არის საზოგადოებრივად და ოდის და კალაკი კალაკი კი არ გამოიწვია. უბრალოდ ის გარანტია რომ მაგ ორგანიზება. ორგანიზება და თვითონ ინვესტიცია არის ძალიან დიდი და ძალიან საყურადღებოა ჩვენი თითოეული მუნიციპალიტეტის. შეიძლება 2006 წლამდე, როდესაც აიონში იყო თვითმმართველობის ელემენტები და ქალაქს ჰქონდა თვითმმართველობა. ეგ შეიძლება იქნებოდა. მაშინ უბრალოდ სხვა სისტემა იყო. დღეს სხვა სისტემა არის, ამიტომ ახლა ის რო ჩანაწერი გაკეთდა, რომ კი ბატონო, გაერთიანება მოხდეს, მაგრამ თვითმმართველი ერთეულის სტატუსი შეუნარჩუნდეს. ეს ჩანაწერი უბრალოდ არაკომპეტენტური ჩანაწერი იყო, მე ვაპატიეთ, იმიტომ რომ ვერ შეუნარჩუნდებოდა ჩვენი კანონმდებლობიდან გამომდინარე.